Ულებით აქვს ყველა სხვა კანდიდატს ქართული ოსტატის კანდიდატის გარდა, იმიტომ რომ არანაირ სლოგანს, არანაირ დაპირებას აზრი არ აქვს და მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამარჩევნებს როგორც დანარჩენ წინა ორ არჩევნებს, სადაც ჩაატარებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ანუ სუსი. ასე რომ ხა როგორი იქნება გზავნილები, თუმცა მე ვისურვებდი ცხადია, რომ კარგად გამოიყურებოდა სახელმწიფო კანდიდატი, მათ შორის იმ გზავნილებთან დაკავშირებით, რომელიც